მოგესალმებით ჩემო მეგობრებო, თქვენი მყოფებით ტაროს არხზე. ვინც სტუმრის სტატუსით ხართ შემოსული და არ გამოგიწერია ტაროს არხი, გამოიწერეთ, რომ არ გამოგშეთ აი ასეთი ტაროს საჯარო გაშლები და პირდაპირი ჩართვები. დღეს მინდა შემოგთავაზოთ 7 დღის პროგნოზი. მოდით ვნახოთ. აი ამ 7 დღეში, მომავალ 7 დღეში, უახლოეს 7 დღეში რა მოხდება თქვენ ცხოვრებაში? რა მოდის? ხო შეიძლება რომ ახალი პარტნიორი შემოდიოდეს, მისი ნაბიჯები, თქვენი ჯანმრთელობა, თქვენი ფინანსები, სამსახური და ასე შემდეგ. მოდით ვნახოთ აბა ამ ყველაფერზე რა ინფორმაციას მალავს თქვენთვის ლენორმანი. ვნახოთ აბა რა ინფორმაცია აქვს თქვენთვის ლენორმანს. როგორ ხედავს მომდევნო 7 დღეს, ანუ ერთ კვირას, როგორ ხედავს თქვენთვის ლენორმანი მომდევნო 7 დღეს? გაიშლება ორ ვარიანტად. დარჩით ვიდეოს ბოლომდე, მომისმინეთ, მიყურეთ. შეიძლება თქვენ იყოთ სწორედ ის ადამიანი, ვიზედაც რეზონირდება ეს ინფორმაცია. ზოგადად ამ 7 დღეს როგორ ხედავს პირველი ვარიანტისთვის? პირველი ვარიანტისთვის ნახოთ აბა როგორ ხედავს ზოგადად ლენორმანი პირველი ვარიანტისთვის. ვნახოთ ამ 7 დღეს როგორ ხედავს. ძალიან კარგად, ფიქრიანი, მაგრამ ეს ფიქრიანი არის, როგორ იცით, კარგი ფიქრიანი, რომ თქვენ ფიქრობთ თქვენს ეხლანდელ მდგომარეობას, მშვიდობიანობაზე, კარგ მომავალზე, კარგ სიტუაციებზე, გესმით? აი ისეთი, და თან კიდევ პროგნოზიც არის აქვე, რომ რაღაცა კარგი ამბავი უნდა შემოვიდეს ამ ერთ კვირაში. ეს ერთი კვირა იქნება აი ესეთი ემოციებით დატვირთული, მაგრამ ეს ემოციები იქნება ძალიან პოზიტიური და ბედნიერი. აბა ვნახოთ შემდეგ. შემდეგ რა ხდება? დიდი ლენორმანით გავაგრძელებ. რატო პატარათი, აი ამიტომ გავაგრძელებ ისევ. შემდეგ რა ხდება? ძალიან მიყვარს ეს დასტა, ძალიან მიყვარს, ძალიან პოზიტიური ინფორმაცია მოდის მისგან თითქმის ყოველთვის. აბა ვნახოთ, ესე იგი პირადი ურთიერთობები როგორი იქნება აი ამ ერთი კვირის განმავლობაში, მომდევნო ერთი კვირის, ანუ 7 დღის განმავლობაში, როგორ ხედავს ლენორმანი თქვენ ცხოვრებაში პირად ურთიერთობებს, ჩაფიქრებულ პიროვნებასთან თქვენს ურთიერთობას? აბა ვნახოთ. აბა ვნახოთ, როგორ ხედავს მომდევნო 7 დღე პირადი ურთიერთობები. ჩანს წერილი, ინფორმაცია, რომელიც ჯერ არ იცით. აი ნახეთ და მესამესაც ამოვიღებ ბარე. პირადი ურთიერთობები ჩაფიქრებულ პიროვნებასთან, ძალიან კარგი. როგორც გითხარით, ეს არის არაჩვეულებრივი დასტა, მისგან თითქმის ყოველთვის მოდის ძალიან პოზიტიური ინფორმაცია. აი ნახეთ, თქვენ ჩაფიქრებულ პიროვნებისაგან მოდის აი ესეთი მშვენიერი კარგი ინფორმაცია. ხედავთ ალბათ წერილია, ამ წერილიდან თქვენ გაიგებთ ძალიან კარგი ინფორმაციას და აი ამ ინფორმაციიდან იცით როგორ ინფორმაციაა, რომ აი თქვენ თვალწინ დაგესახებათ ძალიან მრავალმხრივი რაღაცა პერსპექტივები, გესმით? პერსპექტივები აი ამ რაღაცა პიროვნებიდან და ეს პერსპექტივა არის ძალიან ბედნიერი, წარმატებული და ბედნიერების მომტანი. აი ნახეთ, ბედნიერების მომტანი. აი სამი არკანი თქვენ შეგიძლია დასკრინოთ და შეინახოთ. რატომ დასკრინოთ და შეინახოთ? იმიტომ რომ ეს წარმოადგენს თქვენთვის ერთგვარ პროგრამას. პროგრამას, რომელიც გაგიცხვება თქვენ ცხოვრებაში აი ამ 7 დღის განმავლობაში და იმუშავებს აი სამი არკანი თავის ინფორმაციით. შეგიძლიათ აგრეთვე ვიზუალიზაციის პრინციპით მოახდინოთ თითოეულ არგანზე ჩაღრმავება და უკვე წარმოსახვაში, თქვენს წარმოსახვაში
რომ უნდა წარმოიდგინოთ აი ის თქვენი ჩანაფიქრი უკვე შესრულებული, აღსრულებული უკვე და აი იმ ჩანაფიქრში უკვე შესრულებულში თქვენი თავი. გესმით? რომ აი უკვე დასრულებულია ეს თქვენი ოცნება, თქვენი ფიქრები და აი თქვენ უკვე კმაყოფილი და ბედნიერი. აი ასეთ სიტუაციაში უნდა წარმოიდგინოთ თქვენი თავი. ამ ორგანებზე ჩაღმავებით და ამ ორგანებზე ვიზუალიზაციის პრინციპით აი ესეთი ის მოახდინეთ, რა ქვია, თქვენი ოცნების, ასე ვთქვათ, რეალიზება, მატერიალიზება. ჩვენი ოცნებები ხშირ შემთხვევაში მატერიალიზდება. Ну, მე არ გეუბნებით, რომ არარეალური რაღაცა ჩაიფიქროთ. რეალური, რა თქმა უნდა, რაც ეხლა ხდება, რაც თქვენ გულით გინდათ. რაც დიდი ალბათობით, რატომაც არა, უნდა მოხდეს. და აი ასეთი ვიზუალიზაციის პრინციპით ესეთი წარმოსახვები ეხმარება ადამიანს და მოვლენებს, რომ შემოვიდეს მთელი პოზიტივით. ეს ენერგეტიკული არხები ამოქმედდეს. შემდეგ კარიერა, ფინანსები, ბიზნესი. კარიერა, ფინანსები, ბიზნესი. ნახოთ აბა ამ 7 დღის განმავლობაში როგორ ხედავს ლენორმანი ფინანსებს, სამსახურს. ნახეთ. ნახეთ როგორ ხედავს. აბა მეორე არკანიც ამოვიღოთ, რაც დაადასტურებს, ნახოთ აბა. გადასარევი. ესე იგი, ამ ერთი კვირის განმავლობაში თქვენთან გამართლება გაქვთ როგორც პირად ურთიერთობაში, ჩაფიქრებულ პიროვნებასთან, ასევე კარიერაში, ბიზნესში და ფინანსების მიმართულებით. მოდით ვნახოთ ახლა სოციუმში თქვენი ურთიერთობა, სოციუმში იგულისხმება საზოგადოება, ოჯახის წევრები, პარტნიორები, თანამშრომლები, მეგობრები, ახლობლები. ნახოთ აბა როგორი იქნება ეს 7 დღე, მომდევნო 7 დღე თქვენთვის. თქვენთვის როგორი იქნება სოციუმში საზოგადოებასთან ურთიერთობა, ადამიანებთან კონტაქტი. აბა ვნახოთ პირველი ვარიანტისთვის, ჯერ კიდევ პირველ ვარიანტზე ვსაუბრობთ. როგორი იქნება, აბა ვნახოთ ადამიანებთან ურთიერთობა და პირიქით ადამიანების ურთიერთობა თქვენთან. თქვენთან მიმართებაში. ეხლა ვნახოთ ჩვენ ეს რასთან არის დაკავშირებული. შეიძლება ვინმეს გარდაცვალება გაიგოთ, არ არის გამორიცხული, მაგრამ ვნახოთ აბა, ვნახოთ. ხო, არა. ეს რაღაც ერთი წამით რაღაცა დასასრულია, რაღაცა არასასურველი თავდება თქვენ ცხოვრებაში, არასასურველი. აი რა თქვენ განერვიულებდათ ძალიან და გიმძიმებდათ გულს და ემოციებს. აი ასეთი რაღაცა თავდება და ძალიან კარგი რომ თავდება. და ვნახოთ აბა თქვენი კმაყოფილება ამასთან დაკავშირებით. თქვენი კმაყოფილება, აი ნახეთ რაღაც ახალი ამბავი მოდის, რომელიც გაგებინებთ თქვენ. აი ამას, რომ რაღაცა ამბავი მთავრდება და თქვენი ემოციები ნახეთ როგორია ამასთან დაკავშირებით. აი ესეთი სიხარული. ესეთი სიხარული. ეხლა თქვენ თვითონ იცით უკვე, მიხვდებით ეხლა ვიზედაც რეზონირდება და ვიზედაც ვამბობ ამას. ესე იგი, საზოგადოებიდან, ოჯახის წევრებიდან, ან სამსახურში პარტნიორებიდან, თანამშრომლებიდან თქვენ იგებთ ინფორმაციას, რომლის საფუძველზედაც თქვენ იგებთ ასეთ ინფორმაციას, რაღაცა მთავრდება თქვენთან მიმართებაში და აი ეს დამთავრება და ეს დასასრული მოგგვრით თქვენ ძალიან ისეთ კარგ ემოციებს. ესე იგი, აქამდე კარგად მივდივართ. ნახოთ შემდეგ ჯანმრთელობა. ჯანმრთელობა ვნახოთ მომდევნო 7 დღე. ჯანმრთელობა. ჯანმრთელობას როგორ ხედავს მომდევნო 7 დღეში. ვნახოთ ჯანმრთელობას როგორ ხედავს მომდევნო 7 დღეში. ძალიან კარგი ჯანმრთელობა. იცით რა არის, აქვე მინდა გითხრათ, რომ რაღაც ახალი გადატანილი გაქვთ, რაღაც შეიძლება რაღაც ავადმყოფობა და რეაბილიტაციას გადიხართ თქვენ, ანუ ჯანმრთელობის აღდგენას. ჯანმრთელობის აღდგენასთან დაკავშირებით ჩანს აი ასეთი ორი არკანი და თქვენი კარგი განწყობა. თქვენი კარგი განწყობა.
აი ნახეთ, აი ესეთი. და რაც შეეხება ავადმყოფობას, ავადმყოფობა გამოჩნდა აი ასეთი სახით. რომელიც წარსულში რჩება ეს ავადმყოფობა და მომდევნო 7 დღეს ხედავს უკვე როგორც სარეაბილიტაციო პერიოდს. პირველი ვარიანტია. შემდეგ მივედით ახლა იქამდე, რომ მოდით ნახოთ ამ 7 დღეში, ანუ ერთ კვირაში, თქვენი ჩანაფიქრი როგორ ასრულდება, როგორ განხორციელდება. აბა ვნახოთ მისი მიმდინარეობა. აბა ვნახოთ თქვენი ჩართულობა აი ამ ჩანაფიქრში. აბა როგორ ხედავს ამ ჩანაფიქრს? როგორ ხედავს ამ ჩანაფიქრს ლენორმანი? ნახოთ, აბა გადასარევად ნახეთ. ასრულება და იცით როგორ ასრულება? ისეთი ასრულება ჩანს აქ თქვენი ჩანაფიქრის, რომ აი შედეგები თქვენ ვერც კი ხვდებით, რომ კიდევ უფრო მეტ შედეგს გამოიღებს აი ეს თქვენი ჩანაფიქრი, კიდე რაღაცებს. გაიგეთ? რაღაცა კარგ რაღაცებს კიდევ. კარგი რაღაცები, მოვლენები მოყვება აი ამ თქვენს ჩანაფიქრს. ძალიან კარგი. ძალიან კარგი. აი ნახეთ. ჩანაფიქრი ახლოვდება. ახლოვდება ძალიან კარგი პოზიტიური ამბავი თქვენს ჩანაფიქრთან დაკავშირებით. აი ეს იყო პირველი ვარიანტი. მოდით ახლა ვნახოთ მეორე ვარიანტი. პირველი ვარიანტით კმაყოფილი ვარ, ძალიან კარგი ინფორმაცია წამოვიდა. ვნახოთ ახლა მეორე ვარიანტისთვის როგორ ხედავს მომდევნო 7 დღეს. აბა ვნახოთ ჯერ საერთოდ როგორ ხედავს ზოგადად ლენორმანი. აბა ვნახოთ როგორ ხედავს. აი ნახეთ, ახალი სიახლეები. რაღაცა სიახლეების პერიოდია თქვენ ცხოვრებაში, სიახლეების. თქვენ შეაღებთ ამ სიახლეების კარებს და თქვენ წინ გადაიშლება ძალიან ისეთი ბედნიერი მომავალი. Ну, ეს ძალიან ზღაპრულად ჟღერს, მაგრამ თქვენ ალბათ იმსახურებთ ამას. ბედნიერება როგორც პირად ურთიერთობაში, ასევე კარიერაში, სამსახურში და აი ყველაფერში ზოგადად. აი ეს არის ოქროს გასაღები. რომელთაც თქვენ ნაბიჯს დგამთ მომავალში. და აი ეს მომავალი გამოჩნდება აუცილებლად, აი ისახება აი ამ 7 დღეში. ნახოთ აბა. ნახოთ ეს მომავალი რამი, ეს ბედნიერება რამი მართულებით გამოჩნდება. პირადი ურთიერთობა ვნახოთ ახლა. პირადი ურთიერთობა, ჩაფიქრებული პიროვნება. პირადი ურთიერთობა, ბედნიერება, თქვენი ემოციები, ძალიან დიდი კმაყოფილება და ღრმა ფიქრი. კეთილი დამოკიდებულება და ბედნიერება ამასთან დაკავშირებით. აბა ვნახოთ მეორე არკანი როგორ დაადასტურებს ამას. ეს არანაკლებ მნიშვნელოვანია. არანაკლებ მნიშვნელოვანია, მთავრდება თქვენ ცხოვრებაში. ახლა ნახეთ რა მოვიდა, აქ ამოვიდა ცელი. მაგრამ ეს ცელი, როგორც იცით, ეს არის სიმბოლო, რომ რაღაცა მთავრდება, ხო? ეს ცელი ზურგით დგას აი ამ ბედნიერებისგან, ანუ ნახეთ რა ხდება. ბედნიერება ხომ არის და რაღაცა მთავრდება თქვენ ცხოვრებაში, რაღაც ერთი პერიოდი და აბა ნახოთ ახლა რა მთავრდება. რა მთავრდება თქვენ ცხოვრებაში? მთავრდება უსიამოვნება, სიცივე, გაურკვევლობა, ბლოკადა. ბლოკადა, რაც ალბათ ფინანსური ბლოკადა შეიძლება იყოს. ან შეიძლება ჩაკეტილობა, ბედის ჩაკეტილობა. ყოველ შემთხვევაში რაღაცა ბლოკადა იხსნება. და ვნახოთ რა მოყვება ამას, ამ ბლოკადას. თქვენ გამოჩნდით. თქვენ გამოჩნდით, ჩემო კარგო. და არ არის გამორიცხული, რომ გზაც ჰქონდეთ, გზა. გრძელი გზა. გრძელი გზა. ძალიან მისი მეგობართან ერთად. ძალიან კარგი კარტია, ძალიან მშვიდობიანი საზოგადოებასთან, ძალიან კარგი ურთიერთობა, ხალხის თანადგომა ძალიან კარგი და აი ეს პრობლემაც იხსნება თქვენი, ეს რაღაცა ბლოკადა, ბარიერი და თქვენი კმაყოფილება. და თქვენ გეხმარებათ აგრეთვე აი ამ უსიამოვნებიდან, გესმით, აი რაც წარსულში მიდის, თქვენ გეხმარებათ გრძელი გზა, რომელიც მოგაშორებთ აი ამ
უარყოფითი პრობლემებისგან და თქვენი კმაყოფილება ჩანს. აი ეს თქვენი კმაყოფილება. ეს იყო პირადი ურთიერთობა მეორე ვარიანტისთვის. შემდეგ მეორე ვარიანტისთვის საუბრობ ისევ. ეხლა გადავიდეთ ფინანსები, სამსახური, ფინანსები, კარიერა. სამსახური, ფინანსები, კარიერა, ვნახოთ. როგორ ხედავს? თქვენ ამოხვედით სავარაუდოდ ქალბატონისთვის იშლება ეს. ვნახოთ, სამსახური, კარიერა, ფინანსები. ფინანსები, გადასარევი კარტი ამოვიდა. გადასარევი. აი ნახეთ. ემოციებში ხარ პირდაპირ, ძალიან სასიხარულო ემოციებში. ეს ინფორმაცია არის სავარაუდოდ ახალი სამსახური, ახალი შემოსავლები, ახალი კარიერა, სიახლეები. ან თუ არსებობს უკვე ასეთი კარიერა, მაშინ უფრო მეტი წარმატება. გესმით? უფრო მეტი წარმატება, უფრო მეტი შემოსავალი. აი რაღაცა ესეთი ინფორმაცია. მეორე ვარიანტია. შემდეგ, სოციუმში თქვენი ურთიერთობა ადამიანებთან, თქვენი კონტაქტი და ადამიანების კონტაქტი თქვენთან, ესენი მოიაზრებიან ოჯახის წევრები, ამხანაგები, თანამშრომლები, ვისთანაც გაქვთ კონტაქტი, ვნახოთ აბა. ამ შვიდი დღის განმავლობაში როგორი ურთიერთობა გექნება თქვენ საზოგადოებასთან? გადასარევი. გულში ჩაგიკრავენ. ძალიან კარგი ურთიერთობა საზოგადოებას თქვენთან და თქვენ საზოგადოებასთან. შემდეგ მოდით ვნახოთ ჯანმრთელობა. აბა ვნახოთ, როგორი ჯანმრთელობა გელოდებათ თქვენ მომდევნო შვიდი დღის განმავლობაში, ანუ ერთი კვირის განმავლობაში. როგორ ხედავს ამ შვიდ დღეს თქვენს ჯანმრთელობას? ქვენ ჯანმრთელობას რა ხდება? ძალიან ფრთხილად იყავით რესპირატორულ ინფექციებთან. ძალიან ფრთხილად, მაგრამ თქვენი იმუნიტეტი საკმაოდ ძლიერია, გაძლიერებულია და ნუ გეშინიათ, ყველაფერი კარგად იქნება. რესპირატორულ ინფექციებთან ფრთხილად იყავით. აი ასე გაფრთხილებთ ლენორმანი. შემდეგ ახლა რა დაგვრჩა ჩვენ? ჩვენ დაგვრჩა სიტუაცია, რა სიტუაციასაც თქვენ გეგმავთ ამ შვიდი დღის განმავლობაში. ამ შვიდი დღის განმავლობაში რა სიტუაციასაც გეგმავთ, რაღაცას გეგმავთ? ვნახოთ, ამ შვიდი დღის განმავლობაში ვნახოთ. გადასარევი, ნახეთ, შეხედეთ ბედნიერება. ქორწილის ტოლი, რაღაცა სიხარული. აბა, ნახოთ ახლა ეს რასთან არის დაკავშირებული, ნახეთ. ამ ბედნიერებასთან ერთად ჩემოკარგო აქვე ჩანს ჩასაფრებული პიროვნება თუ რაღაცა ისეთი სიტუაცია, მე მგონი პიროვნება. რომ აი ბოლომდე არ გაძლევთ საშუალებას რომ გაიხაროთ. ბოლომდე არ გაძლევთ საშუალებას. თითქოს რაღაცა შხამს აწვეთებს რაღაც, რომ აი თითქოს შორს თქვენი თუ აი რაღაც ესეთი სიტუაცია. კი, არის. ძალიან ფრთხილად იყავით ამ შვიდი დღის განმავლობაში ვიღაც პიროვნებიდან, ძალიან ისეთი დიპლომატიური და ეშმაკური მიდგომებისგან. აი ნახეთ, ამოვიდა მელაკუდა და ქვეწარმავალი. მელაკუდა ასოცირდება ეშმაკ ადამიანთან, ძალიან ფრთხილ ადამიანთან, რომელიც არის უფრო მიტაცებაზე, შეიძლება ის იყოს ენერგო ვამპირიც, გესმით? და ეს კი დიპლომატია, რომელიც აი ძალიან ისე თქვენს დამუშავებას ახდენს ფსიქოლოგიურად და არ არის გამორიცხული, რომ თქვენს გადაბირებას ცდილობდეს ან თქვენს მოტყუებას ცდილობდეს. მოკლედ, ძალიან მომხიბლავი სიტუაცია ჩანს და ფრთხილად იყავით.
ფრთხილად იყავით, შემოკარგო, არ მოტყუდეთ ამ შვიდ დღეში. აი ესეთი იყო მეორე ვარიანტისთვის ლენორმანის ინფორმაცია. თქვენ ამ ინფორმაციით ხართ უკვე შეიარაღებული, ანუ გაფრთხილებული, ან პირიქით გაფრთხილებული, ანუ შეიარაღებული. მადლობთ, რომ მიყურეთ, გამოხატეთ თქვენი მადლიერება ვიდეოს ქვემოთ, დაწკაპებით და ლაიქებით. ეს მადლიერება აუცილებელია თქვენთვის, როგორც მსმენელისთვის და ინფორმაციის მიმღებისთვის, ტაროსთვის, როგორც ინფორმაციის გამღებისთვის, ჩემთვის, როგორც შუამავალისთვის და ტაროს არხის წარმატება პოპულარობისთვის. აქვე შეგახსენებთ პერსონალურად ტაროს კარტის გაშლის მსურველთათვის ჩემს ტელეფონის ნომერს 599577343. 599577343. დამირეკეთ, დამიმესიჯეთ. ასეთი მომსახურება არის ფასიანი და უფრო დაწვრილებით გახსენებთ უშუალოდ, როცა დამეკონტაქტებით მაშინ. მინდა გესურვოთ ჯანმრთელობა, ბედნიერება და კარგად ყოფნა. ღვთისმფარველობა ქონოდეთ. მომავალ შეხვედრამდე.